მასკერისა და მასტოფერის პრინციპებთან დაკავშირებით კანონმდებლობაში შეტანილი ცვლილებების შესახებ რუსთავში დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია გაიმართა. საკანონმდებლო ორგანოს სამოქალაქო საზოგადოებისა და მედიის წარმომადგენლებმა იმ ცვლილებებზე იმსჯელეს, რომლის თანახმადაც აღნიშნული პრინციპების ამოქმედება არჩევნების დანიშვნიდან არჩევნების დღემდე იქნება სავალდებულო. კანონის მოქმედების ვადებთან დაკავშირებით შენიშვნები აქვს საპარლამენტო ოპოზიციისა და მასკერის ინიციატორებს, თუმცა ნუგზარ წიგლაურის განცხადებით კანონი უკვე მიღებულია და ამ ეტაპზე არაფერი შეიცვლება. რაც შევიდა კანონმდებლობაში, ბუნებრივია იყოფა ორ ჯგუფად ცვლილებები, თავისთავად ორი თვე არის პოზიტიური, თუნდაც ორი თვე თქვენი არ შეიძლება საქართველოს მასშტაბით ასე ვთქვათ ხელმისაწვდომი, მაგრამ მეორე მხრივ არჩევნების წინაპრებს ამის გათიშვა იქნება ძალიან არასწორი, ჩვენ ამას არ უჭერდით ხარ. რა თქმა უნდა, ჩვენ გამიხილეთ სხვა საკითხებით, მათ შორის განრთობის, აი ამ მასტერის და მასტოფერის პრინციპის არასაარჩევნო პერიოდზე მე ვფიქრობ, რომ შედგება დისკუსიები და დარწმუნებული ვარ, რომ ამ დისკუსიების შედეგად ჩვენ მივიღებთ ისეთ შედეგს, რომელიც დააკმაყოფილებს მთლიანად ქართულ საზოგადოებას და რაც წარადგება ქვეყნის შემდგომ დემოკრატიულ განვითარებას. მაგრამ ჩვენ თვლით, რომ ეს ინსტიტუტი არ უნდა იყოს ორთვით, უნდა იყოს სულ.